გამარჯობათ. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მინდა გასწავლოთ აი ამ ნაქსოვის მოქცევა. ძალიან ლამაზია და ძალიან ადვილი. როგორც წესი, ქსოვას ვიწყებ. იმუშისთვის პრეპ ჩხირებზე რამდენიმე რვალა. ესი განაპირა თვალი. შემოვატრიალოთ პირები. ამოვატროთ ეს თვალი ჩხირი და ვიწყებთ პირველი რიგის ქსოვა. გარე თვალს გადავიტანთ ესევე. პირველი რიგი ქსოვება ასეთნაირად. ნამატი, ანუ ნამატი თვალი ასე იქსოვება. მარტო გადმოვდებთ ძაფს ჩხირზე და მოვქსოვთ შემდეგ თვალს. ესე იგი, ნამატის შემდეგ ვწოვთ აღმა თვალს. ისევ ნამატი, ისევ აღმა თვალი. ისევ ნამატი, ისევ აღმა თვალი. და ასე ბოლომდე. მეორე რიგი. მეორე რიგი ქსოვება ასეთნაირად. წინა რიგიდან, წინა რიგში ხომ მივუმატეთ აქტილები, ხო? ნამატები ხომ არ? აი ეს ნამატები საერთოდ უნდა მოუქსოველად გადავიტანოთ. აი ეს, ჩავაგდოთ უბრალოდ. უბრალოდ ჩავაგდოთ თვალს, მეტი არაფერი. და ყველა დანარჩენ თვალს ვწოვ როგორც აღმა თვალს. აი ნამატი დავაგდოთ. მოვწოვ დახმარებული. ნამატი დავაგდოთ. მოვწოვ დახმარებული. ესე ბოლომდე. ვატრიალოთ ნაქსოვი. მესამე და მეოთხე რიგებს ვწოვ მხოლოდ აღმა თვალს. მხოლოდ აღმა თვალს. აი მეოთხე რიგის მხოლოდ აღმა თვალი. მეხუთე რიგიდან ისევ ნამატი აღმა. სადაც შემდეგ შევხვდებით, მე დავასრულებ ნიმუშის მოქცევას და დასრულებულ სახეს გაჩვენებ. აი
kalian kalian nasi kalian khairobani. Kalian ini setia ამით დაგემშვიდობებით. ანუ შეხვედრამდე.